Buenos noches. ეს Camp Nou-ა. მრავალი შემოტრიალებული თამაშის ნახველი სტადიონი და რაც თავარია ფუტბოლ კლუბ ბარსელონას სახლი. და თუ ბარსელონას 17 აპრილს სევილიაში ლაკარტუხაზე კოპა დელ რეის ფინალში თამაში სურს, მან დღეს ასევე სევილიურ როხი ბლანკოს 0-2 უნდა დაუტრიალოს. ბარსაში ინსტიტუციური ქაოსია. რამდენიმე დღის წინ გუნდის ყოფილი მენეჯერები, მათ შორის ექს-პრეზიდენტი ხოსე მარია ბართომეუც დააკავეს. კარსაა მომდგარი 7 მარტის საპრეზიდენტო არჩევნების და ტემპერატურის დაგდება ჯერაც ვერ ხერხდება. თუმცა ლეო მესი ისე როგორც ბოლო წლებში ახლაც ხრებით მიათრევს კატალონიელებს, რომლებმაც უქმეებზე სწორედ მისი დიდი დამსახურებით და რონალდ კუმანის ტაქტიკური მასტერკლასი დღევანდელი მეტოქე სევილია ლა ლიგაში დაამარცხეს. დღეს კი სასწორზე ფინალის საგზურია. ბარსა 42-ად ან სევილია მე-10-ად. რომელი მათგანი დაელოდება ხვალ მეორე ფინალისტის გამოვლენას ფეხი-ფეხზე გადადებული, ამას თქვენთან ერთად კომენტატორები ნიკა ხელხიშვილი და ალექსანდრე გაბრიჩიძე გავიგებთ. პედრიზე გადაცემა, პედრი ფლანგისკენ, ბევრი ფიქრის გარეშე ალბა მონახა, დე იონგზე ჩაწოდება, დესტი. აიაქსური კომბინაცია, ბუსკეტსი! ვაჩლიქს მისდის ბურთი ხელებში პირდაპირ. პედრი, მესი ეს აქედან ჩატრიალებად შეუძლია, ეს ქნა ზუსტადაც და ვაჩლიკმა ითამაშა ყურადღებით, იქნება კიდევ ერთი კუთხური წესით. მოინდათ მაგარიდან სანჩესმა ასე მიანიშნა ბოლოს. მესის წამოეხმარა თანაგუნდელს, მესი ეს მოძრაობები ყოველთვის გამოუვა ამ ადამიანს. დემბელე, კუნდესა და დემბელეს ორთაბრძოლა სრულდება დემბელეს გამარჯვებით, დროებით. მინგესა არის თავისუფალი. მინგესა არის თავისუფალი, თავად დაასრულა. მინგესა. რა შეაგდო უსმან დემბელემ ახლა პაუზიდან აი სტატიკური მომენტიდან ასეთ გატანილ გოლზე ბარსას როცა გააქვს, კი ბატონო გვერდზია მესი და ისიც გაგახსენდება, რონალდინიოც გაგახსენდება, ჩელსისთან რივალდოც გაგახსენდება, ულამაზესი გოლი. რამაგრად შემოატარა, აქტივს გაიჭედა, ხო ბურთი ბოლოს მაინც მოახერხა, გამოვიდა დემბელე და აი ეს მოუმზადებლად დავარქვათ ეს, თუ ვაჩლიკი იყო მოუმზადებელი ამ ბურთისთვის. ვაჩლიკიც აქ ვერაფერს გააწყობდა ალბათ, ცველებისთვისაც მოულოდნელი დატვა, ვაჩლიკისთვისაც. კიდევ ერთხელ შეგვახსენა დემბელემ, რომ ორივე ფეხს ძალიან მაგრად იყენებს და ეს სწრაფად, რეალურად სწრაფად მე-12 წუთზე დაწინაურდა ბარსელონა. ეს პრესინგის ხაზი, თავდაპირველი ხაზი დაძლია სევილიამ, ახლა ნახოთ პოზიციურად როგორ შეუტევენ. ოლივერ ტორესის მაღალი ბურთი, ლუკ დე იონგი არის. ტერ შტეგენიც. ალეიშვიდალი დაინახა სივრცეები, თავადვე გაიქცა რიკოშეტი, ტერ შტეგენი კვლავ ადგილზე ხვდება ბურთს. და გასვლით სევილიასთან გამარჯვება უფრო მეტადაც შეიძლება ფასობდეს. გრიზმანი დემბელეზე, რომელიც ფლანგზე თამაშობს, უკვე ჩააწოდა. ალბა! ხარიხა მიხსნა სევილია. თავად სევილია დაიძრა ახლა კონტრშეტევაზე. ოკამპოსი, ეს აშკარად ყვითელი არის. კი ბატონო, წაიღო რა მომენტი ქონდა ბარსელონას. გაგვიმეორეს. შეაზანზარა სევილიას კარი ხორდი ალბამ. რა მოსხო არა, თან აერში. საფეხბურთო სიმულატორებში რო ჩააწვდეს რო აფედრებენ. აბა კიდე ერთხელ. აი გემრიელად მიაჯდა, ოდნავ სიზუსტე ინტყუნა. კოპა დელ რეის ლოგო, რაღაც ბუნდესლიგის მაგვარი. შეიძლება თან ეს მოძრაობა რო შევანელოთ და გრაფიკაში გადავიტანოთ. სუსო, მე კონტრშეტევაზე წამოვიდა სევილია, ენესირი. შეუძლია აჯობოს სწრაფეში პიკეს. ნუ ინგლიზ დაეხმარა, პასი გააკეთა, ოკამპოსი. კარგი პასი და ეს 11 მეტრია. ეს 11 ალბათობით წითელი ვარათი იქნება, იმიტომ მინგესაც ყვითელი აქვს და ჯერჯერობით თავს იკავებს, არ იქნება ორმაგი სასჯელი? აი, მაგას ანიშნებს ზუსტად ოკამპოსი ახლა. აშკარა ბლოკირება იყო, ბოლო წინაღობა, ასე ვთქვათ, ტერ შტეგენამდე მინგესა იყო და საფეხბურთო წესებით ეს მაინც აქვთ გამეორებით, თუმცა ფეხებს შორის გაუძრა ბურთი მინგესას და ბურთს ვერ აკონტროლებდა, ბურთზე უპირატესობა მაინც გამოდის ასეთ სიტუაციაში, რომ ქონდა ლუკას ოკამპოს. ხო, კონტაქტი აშკარად არის კი ეს. როგორი ძველი ბუცებით თამაშობს ოკამპოსი, ახლა შემოვხსნა.
Adidas-ის F50-ები გასული აწლეული დასაწყისში. შემოვიდა და საფეხბურთო მოდაში ასე. მოენ ძალაშია წვეტილები. მინდიასა მეორე გადაურჩა. თითელბარაც. ამ ხრივ ეს მცირე შეღავათი არის. თუმცა ამ შეღავათს რა აზრი აქვს თუ ახლა სევილიამ გაათანაბრა ბარსელონა ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვარდება და დრო აქვს დარჩება ძალიან ცოტა. იქამდე რომ მისასვლელია და ტერ შტეგენი პენალტებში როგორი კარგი მეკარე არის ეს ამ გათამაშებაში უკვე ვნახეთ. 41 აქვს გაშვებული, მაგრამ ამავდროულად 12 აქვს აღებული. ბოლოს მაქსი გომესაუ. სევილიასთვისაც აქვს აღებული 11 მეტრიანი, ვისამ ბენიედერს მოუგერია 11 მეტრიანი. თავად ოკამპოსი მივიდა ბურთთან. წინა სეზონში კი ის იყო საშტატო შემსრულებელი. უკას ოკამპოსი. დატოვებს ტერ შტეგენი ბარსელონას თამაში თუ ოკამპოსი მიახლოვებს სევილიას მეათე კოპა დელ რეის ფინალთან. ლა კარტუხაზე. ოკამპოსი აიღო ტერ შტეგენმა. თანს დააფიქსირა ბურთი. ისევ ტერ შტეგენი მოულინა ბარსას ხსნელად. მე რამდენად? ტერ შტეგენი ძალიან სულად დაარტყა. უარესებიც გვინახავს ბევრი საქმეა რომ კარში წავიდა საერთოდ, თუმცა ძალიან დაღლილია ენესირის, თუმცა ამ ეპიზოდში ბევრად უფრო ყურადღებით უნდა ითამაშა ლეო მესი. გააძრენს ჯარიმა არ იყო საჭირო. აბსოლუტურად არ იყო საჭირო წითელი ბარათი ფერნანდოს თუ სხვა იყო ფერნანდო. კი, წითელი ბარათი. ბარსამ ახლა რომ გაიტანოს და ბურთთან არის მესი, რაც საკმაოდ რეალურია. შემდეგ არ იყო საჭირო არა და ტრინკაუს წინ იყო რეკიკიც და დიეგო კაულოსიც ორივე აკონტროლებდა სიტუაციას. ჩააგდო ლეომ, ჩაახვია კიდევ ერთხელ დიეგო კაულოსი. არ დაუშვა ბურთი კუთხურზე, გრიზმანი კიდევ ერთ წაწოდება უნდა ყოფილიყო, მაგრამ ცრუმოძრავაზე დაიჭრა. არის კიდეც! პიკე! ბარსელონა აბრუნებს ამ თამაშს, ჯერ არაფერი სრულდება აქ და დიდი ალბათობით გვექნება უკვე დამატებითი დრო. ხერარ პიკე! და 10 კაციანი სევილია. გრიზმანმა სხვა მიმართულებით გადააგდო იქ დიეგო კაულოსი, გამოითავისუფლა თავი, უზუსტესი ჩაწოდება და პიკე. კიდევ ერთხელ. გამოეპარა კუნდეს ვეღარ აიყვანა. ენესირიც იყო აქ პრობლემური რგოლი დაცვაში კიდევ ერთხელ, რატომ არ ახტა მაროკოელი ფეხბურთელი. მეტად აქტიურად მართებდა თამაში ამ ბურთზე. კუმანის ემოციებმაც რა თქმა უნდა არ დააგვიანა. ლოპედეგი კი ბევრს ეცადა, თუმცა აღარ გამოვიდა და ეხლა სერიოზული უპრეტესობა აქვს ბარსელონას. გინდა ფსიქოლოგიური და გინდა სათამაშო. თან რიცხობრივი უპრეტესობაც მათ მხარეს არის და ამით სრულდება ძირითადი დრო. ლენგლე ალბა მარცხნა ფლანგიდან ჩაწოდება საჯარიმოში და გავიდა. 3-0 და 3-2 მატჩის ჯამში ეს კაცი რაღაც ძალიან კარგ ფორმაში შევიდა. ცალი ფეხით კი არა, ფეხნახევარით ბარსელონა უკვე ლა კარტუხაზეა. ტიტულისთვის ბრძოლა გრძელდება. სევილია კი უმძიმე სიტუაციაშია. სამივე კანდიდატი რა თქმა უნდა ბედნიერი არის. ახლა მათი კონკურენციიდან გამომდინარე რო არ გაიხარონ, ხო არ გამოვა. ალბას კიდე საფირმო ჩაწოდება დაასვა თავზე და მცველებს ჩამოეძინათ. ბრეისვეიტმა შეირბინა ზურგს უკან და ვაჩლიქს აჯობა. ვაჩლიქს ფეხებს შორის გაუძრა ბურთი. ტრიკაუმაც იქვე იყო ყოველ შემთხვევაში რომ დაემატებინა, მაგრამ ამის საჭიროება აღარ ყოფილა. ბურთი დანიელს ჩაეთვლება. აწვის მაროკოელი. ჩამოიღო ოკამპოსმა. ხელს ითხოვენ სევილიას ფეხბურთელები და აბა გვიჩვენეთ. ვიდეო რეფერი ჩაერთო მაშინვე საქმეში. მაგრამ იქ ოკამპოსმა ზედმეტად მაღლა ხუარა წია ფეხი საფეხბურთო თამაში არ შეიძლება რომ დაფიქსირდეს ამაზე. კი ბატონო. ოკამპოს თუ ხორდანს ხორდანს უბრალოდ ბევრი ლაპარაკისთვის თუ ხორდანი რაშუაში იყო. ეს ოკამპოსია აშკარად. ხელზე ხვდება ლენგლეს. ამდენად განაპირობებს ის რომ
ლენგლეს ბურთი ხელზე ოკამპოსის პოზიცია. ეგეც საინტერესოა. საინტერესო განსასჯელი ეპიზოდია მართლაც. ბევრი პერსპექტივა შეიძლება არსებობს ორივე გუნდის ზეწოლას ახორციელებს საჯზე. არა ეს კაცი დღეს ისე მსაჯობს რომ თუმცა ამჯერად უარიწყვეტს. ხო უარიწყვეტს კი. თუ ჩაახედეს მონიტორში შეიძლება რამე არაორდინალური გადაწყვეტილებაც მიიღოს. უბრალოდ ჩემთვის არაორდინალური გადაწყვეტილება რა არის ამ შემთხვევაში, ხო? ან რომელ მხარეს იხრები? არის ეს 11 მეტრიანი თუ არა? არაო. მეც ამაზრზე ვარ, იმიტომ რომ რეალურად ოკამპოსი ამბურს არ შეხებია და უკვე თავის ტანიდან მოხდა ლენგლეს ყვითელი ბარათი კიდევ ერთ მოთამაშეს თავაზე კუნდეს. რაღაც მიაძახა. ზედმეტი ლაპარაკისთვის, ხო, შეიძლება შეურაცხყოფისთვისაც. აი მეც მანდ ვიხრები უფრო რომ 11 მეტრიანი არის. თუ ამ ბურთზე რომ ეთამაშა, თუმცა საპირისპირო ასსაც აქვს სერიოზული. ხო, რა თქმა უნდა, საჯარიმოში ხელზე ეხება მოთამაშეს, თუმცა მეორე არის ეს, რომ უკვე ეპიზოდი დაკარგული იყო. ამ კერდიდან ხდება ბურთი, ჯერ კერდში ხდება ბურთი. თან ოკამპოსი ხა ვერანაირ გავლენას ვეღარ ახდენდა. აქ კიდევ ერთი ასისტენტია გაფრთხილებული, დაერია მარტინესი. რამდენი ლოპეტეგის შტაბს. ხო, ალისთვის ესპანეთში ბლომათ ჰედლაინები. დაბეჭითელი ყოფილა. როგორც იქნა უნდა მეთქვა და აი როგორც იქნა მესი დასრულდა ბარსელონა ლაკარტუხაზე მიდის და დაელოდება თავის მეტოქეს რომელიც ხვალ გამოვლინდება გამარჯვების გოლი კი გაიტანა მარტინ ბრაითვაიტმა მაგრამ რეალურად გამარჯვების გოლი ალბათ მაინც ხერარ პიკე ბერნაბეუს გატანილი გოლი იყო ბარსა ფინალშია მომავალ შეხვედრამდე